საქართველოს ისტორიას ნამდვილად ბევრი ღირსშესანიშნავი პიროვნება ჰყოლია, როგორც ნიჭიერი პოლიტიკოსი, ბევრი გმირი, ბევრი მოღალატე სამწუხაროდ. დღეს ძალიან საინტერესო პიროვნებაზე მინდა პატარა ვიდეო ჩავწერო. ეს პიროვნება გახლავთ ლევან მეორე დადიანი, თქვენთვის ძალიან ცნობილი სამეგრელოს იგივე ოდიშის მთავარი, რომელიც მე-17 საუკუნეში მოღვაწეობს. ლევან მეორე დადიანი ცნობილია მისი პირადი ცხოვრებით, ჩვენ ვიცით რა საშინელებები გააკეთა მან, რომ საკუთარ მეუღლეს მართალია ღალატის გამო, მაგრამ ცხვირი მოაჭრა და მე ისე გაუგზავნა აფხაზეთის მთავარს, მამამის და მე ის რომ საკუთარი ბიძას ცოლი წაართვა და ბიცოლაზე დაქორწინდა და მოკლედ ეს მისი პირადი ცხოვრებაზე აღარ გავგზავნები. აქ დღეს მინდა ყურადღება გავამახვილო იგი როგორც პოლიტიკოსი. და ლევან მეორე დადიანი როგორც პოლიტიკოსი ჩემთვის არის ერთ-ერთი გამორჩეულად ძლიერი პოლიტიკოსი. აი ძალიან საინტერესო ინფორმაცია დაცული არქანჯელო ლამბერტის სამეგრელოს აღწერაში, როდესაც ოსმალეთი და ირანი ერთმანეთს ებრძვის, სულთანმა მურადმა მოსთხოვა მას ერევნის ციხესთან იყო და ერევნის ციხე ვიცი ჩვენ იმ პერიოდში ირანსა და ოსმალეთს შორის ყოველთვის დავით საგანი იყო. შენი სამთავრო ახლოს არის და დამეხმარეო. რაზეც ლევან მეორემ ძალიან საინტერესო პასუხი შეუთვალა, რომ არც მე და არც ჩემი წინაპრები არასოდეს თქვენთან ვალში არ ყოფილვართ რაიმე ვალში, რომ თქვენ დაგხმარებოდით. აი ძალიან საინტერესო პასუხია და თუ რამე ხარს გიხდიდითო და ჩვენ ვიცით რომ ლევან მეორე თვითნებურად რამდენიმე წელიწადში ერთხელ რაღაც უფეშქაშებსო, რაღაც საჩუქრებსო სულთანსო, თუ ამ ხარს გიხდიდთო, იმიტომ კი არა რომ რაღაც ვალში ვარ თქვენთან, არამედ იმიტომ რომ ჩვენ სამთავრო იყოს თქვენი ჯარისაგან დაცული, რომ თქვენ არ შემოგვიდიოთ ჩვენ. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტია, ამ მიმოწერის შემდეგ მურადის აგრესია, მურადს იმ მომენტში აგრესია არ გამოუვლენია სხვათა შორის ლევან მეორე დადიანზე და იმ პერიოდში მაინც სამეგრელო შედარებით ახალი ქვეყანა ოსმალეთისათვის და ოსმალები ელჩებს გამოგზავნიან სამეგრელოში. და საინტერესო, ძალიან საინტერესო და ესოდა ირონიული ეპიზოდი გვაქვს. ლევან მეორე დადიანი გადაწყვეტს, რომ ძალიან ღარიბულად დახვდეს ამ ელჩებს და თავის კაცებს, რომელიც ელჩებს წამოუძღვებიან სამეგრელოში, დაავალებს, რომ ისეთი ციცაბო ტალახიანი და რაღაცა მიუვალი გზებით ატაროს, რომ ძალიან ცუდი წარმოდგენა დარჩეთ სამეგრელოზე, რომ სამეგრელოზე ღარიბი ქვეყანა არ არსებობს. გარემო სამთავრო არ არსებობს მთელს სამყაროში. და მართლაც ესე მოიქცევიან, მე სანამ მივლენ დადიანის აუდიენციამდე, ერთ ღამეს გაათენებენ ეს ყველაზე ღარიბ გლეხის ოჯახში, ეს დავალება იყო დადიანისგან იმ თავის კაცებს, რომ ეს ელჩები ყველაზე ღარიბი გლეხის ოჯახში მიიყვანეთ, სადაც თივაზე იწვნენ და მხოლოდ მწვანილი აჭამეს. მოკლედ დამშეულები იყვნენ ამდენი დღის ჩამოსულები ეს ელჩები და როგორც იქნა მიაღწიეს დადიანის აუდიენციას დადიანთან და დადიანი გამოეწყო როგორც აი ყველაზე ღარიბი ადამიანი, მისი ვეზირების ყველაზე ძალიან ცუდად ეცვათ, ღარიბულად ეცვათ და რო დასრულდა საუბარი, ისეთი მისცეს ამ ელჩებს სახლი მისცეს, რომელსაც კარი არ ჰქონდა და სახურავი არ ჰქონდაო. და საჭმელად კიდე თხის ხორცი ცოტა ის გაფუჭებული იყო ეს თხის ხორცი, თუ ისე წერს არქანჯელო, რომ აი ცუდად მომზადებული თხის ხორცი მოკლედ. პურიც ფაქტობრივად უპოროდ გაატანინეს, რომ ვითომ პურიც არის შოვებაო ამ ქვეყანაშიო და მოკლედ აქედან რო წავიდნენ ეს ელჩები, თავს იწყევლიდნენო ეს რა შეცდომა დაუშვით რა გვინდოდა ამ წყალწაღებულ ქვეყანაში, მოკლედ ესეთი